ასე მაინც, ასე ზედაპირულად არ ხდება, დახედა მიწას
და თურმე აღარ არის არტეფაქტები და იქ სიღრმის არქეოლოგია, ხო სიღრმისეული ის არის, აკია, მიწაშია რაღაცა დაფარული და იმას უნდა კომლევა და კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ამას უნდა კომპლექსური კვლევები. ეს არ არის მარტო პროფესია არქეოლოგიის გამოსაკვლევი, აი ეს იყო გამოსაკვლევი სხვადასხვა მეცნიერთა სხვადასხვა სამეცნიერო წრეების მიერ გამოსაკვლევი, საკუთარ დაკვირვებულ ლაბორატორიული დაკვლევები და შესაბამის ექსპერტიზები და ამის მერე იქნებოდა საკმარისი საფუძველი სასამართლოს მიიღო ესა თუ ის გადაწყვეტილება. რაც ახლა ხდება, ეს არის საქმისადმი ზედაპირული ზერელე დამოკიდებულება. მე გადაგახსენებთ წარსულში ასეთ ანალოგიას, რაც ახლა დღეს იხილება, ქონდა პოზიტივი კომუნისტების დროს დავით გარეჩი განხორციელებულ სროლეთან რუსეთის ჯარ მასში საფრთხეს ჯარმაში, მაგრამ მოსამართლე ჩემთვისაც ეგ გავ დაიტყვია, ისურის თუ არ ისურის და ეს კი არ შეამოწმა არამედ იმათ დაუგზავნა ის რა ქვია შესაბამის პოლიგონის და შესაბამის მოქმედებების განხორციელება, სანამ საკითხს არ განიხილავდა. მე ვფიქრობ, რომ აქ უნდა ჩატარდა დანიშნულება შესაბამის კვლევები, სასამართლო იქნებოდა მართლა ობიექტური, მიუკერძოებელი, სამართლიანი, თუ დანიშნავდა კომპლექსურ კვლევებს, ექსპერტიზას, რომ ეს ძეგლი დღეს არსებობს თუ არ არსებობს, თავისი მრავალმხრივი მეცნიერული მეცნიერების მოწვევის შედეგად არ არის, აქ მარტო ეს არ არის არქეოლოგების გადასაწყვეტი. კიდევ აღმოჩნდა წინასწრომაზე ცისები. აქონა მოწვეულებმა ისტორიკოსები, არქეოლოგები, მეტალურგები და სხვადასხვა დარგის სპეციალისტები, რომლებიც დადებდნენ დასკვნას. ეხლა მიხვედით თქვენ ინიციები და დაათვალიერეთ მეცნიერო და ორი მეცნიერი, რომელსაც წარსული კვლევები აქვს ჩატარებული და ეხლა დღეს რეალურად არის ისა ვერანაირი მეცნიერი. ეს არის არაკომპეტენტურობის დემონსტრირება, რომ მივიდა დახედა და გადაჭრით მეცნიერმა ყოველგვარი კვლევების საფუძველზე განაცხადოს, რომ თურმე ეს ძეგლი აღარ არსებობს და ნანგრეულია და ამავე დროს ერთ-ერთი მეცნიერი ტელევიზიით გაცხადებულ და გაჟღერებულ მოსაზრებაში ამბობს, რომ ახალი არტეფაქტები აღმოჩნდა. წინამდებრობა და ალოგიკური არის, როდესაც ამბობს ამას, რომ ახალი არტეფაქტები აღმოჩნდა და ამავდროულად ამბობს, რომ თურმე განადგურებულია. კვლევის შედეგად მე არ ვიცი, ამას უნდა სიღრმისეულად წვომა და არ არის ზედაპირულად და ის და თან მოისმინეთ ვიცხელაურის ჩვენება, რომელიც მოწვეული მოწმის სახით და თუ ეს არის კომპენსატორი და თუ ეს არის მეცნიერმა, მართლა საქართველოს დაგუკული ყოფილა და არ ის, როდესაც მიცაკრელს ადამიანი დახედავს და ითხოს, რომ თუ მე ეს აღარ არის მნიშვნელოვანი, ყოველგვარი კვლევის შედეგად რამოდენიმე წუთში არა მნიშვნელობა ეს სასამართლოს მეშვეობით ხდება, ეს გასუფთის ხდომის ჩატარება თუ სამეცნიერო ექსპედიციის როც ხდება, არ ხდება 5-10 წუთში ის რა ქვია დათვალიერება, ასია თანამედროვე მეცნიერება წარსულშიც ასე იყო და ამას უნდა კვლევები. დღეს ტექნოლოგიური შესაძლებლობები და საშუალებები 21 საუკუნეში არის ძალიან ხელმისაწვდომი და ბევრი კუთხით შეიძლება და ჩატარებული. ამის შემდგომ უნდა მიღებული გადაწყვეტილება. მე ვიგრძნობ ამ მოსამართლეს მხოლოდ იმის დემონსტრირება, რომ შემთხვევის ადგილი დათვალიერდა. ფიქრობ, რომ არა მნიშვნელობა რა ხარ ის ეს ადამიანებმა დაათვალეს და ყოველგვარი კვლევების გარეშე და მიიჩნევა იმისა, რომ თითქოს ეგ აღარ არსებობს არაფერი, ეს არის დაუსაბუთებელი და უკანონობა. რაც შეეხება იმას, მე ვფიქრობ, რომ ჯერ კიდევ X ადგილი არის გამოსაკვლევებზე სხვადასხვა ერთ-ერთმა მეცნიერმა, მე არ მოხვდებოდი შეფასების დათვალიერების რამდენად შეიძლება ამ შემთხვევაში კოლეგებს მოსარჩელები ამობენ იქ დაასაბუთა ერთ-ერთმა მეცნიერმა, რომ იგი არ ეთანხმება იმას, რომ იქ აღარ არის და იქ კვლევა შესაძლებელია კიდევ უნდა ჩატარდეს. ბატონ ჯუმბერი, რომელიც ცნობილი არქეოლოგი არის და ეს ვინც ახლა არქეოლოგიაში და ისტორიაში ერთობა, ყველა მიცის მისი კომპეტენციისა და კვალიფიციურობის საკითხი. ბატონ მოსამართლე, არ ვიცი, ვერანაირი გადაწყვეტილებაც არ მომიღო, ჩვენ ბუნებრივია, ვერანაირი გადაწყვეტილება ვერ შეგვაჩერებს და ვერანაირი გადაწყვეტილება ვერ შეგვაჩინებს. მითუმეტეს ახლა ჩვენ უკვე პროგნოზირებთ რა გადაწყვეტილებაც იქნება მიღებული, იმიტომ 12 საათზე უკვე გამოაცხადა მოსამარენანად არასელი ამ გადაწყვეტი ხდება და დარწმუნებული ვარ, რომ ანალოგიური და კალკირებული იქნება იგივე გადაწყვეტება. ჩვენ ესე შეგვაჩინებს, ჩვენ ბუნებრივია სამართლებრივად ისევ ისე ვიბრძოლებთ და
ნახოთ. რა იქნება საბოლოოში, ეს არის ჩემი პოზიცია, რა თქმა უნდა. ეს იგი შანდროა, სულ ისე. რა თქმა უნდა. ის რა განსხვავებული. ნახავენიო, პარაგონიოს, შეიძლება დაფიქსირდეს, როცა პროცესში ხარები მოძრაობენ, ინტერესის ნაცვლად უფრო მომონდაყენებენ ვიდრე სხვა ფინანსური პროდუქტას. შინაფსაზე გასკავოდა პარაგონიო. იქ არის თუ გვირაში არ შედიოდა, გადასახადებს. შეიძლება რაც რადგან იძაგნენ გარდა, იმას მესალმა. ანუ პენჟამი დაგეფარა, პატრონოს. აბუშინა. ჩვენი ხალი არის მოსაჩვენებელი. ფინანსური მხარეს აღნიშნავს საქართველოს კულტურის კულტურული ძეგლების დაცვის სამინისტრო და მეორე კულტურული საგანმანათლებლო სამინისტრო. მათთან არის მესამე პირი რუსული ოქროს მომპოვებელი კომპანია აგარჩი გორკი, რომელმაც დაგვიგზა კულტურული მემკვიდრეობა. თქვენ ამოხატით ხარ, ჩაიცვით თქვენთვის, რომ აგარჩი გორკის როგორიანი შეიძლება და მეც მაიზურდე ჩამოწვით. შეურაცხყოფები რო იყო ბატონო მოსამართლე და რო არ აკვეთეთ კარბონინოს მიმართ უნდა აპლიკაციები და პროვოკაციები და პროვოკაციები და ამბოდაფრის ჩუმად უღრებდი და მიყვებოდი ველან გადაჭი. ჩვენ ხალხსა შობელი თავი თუ მოსამართლე. ჩვენ ხალხი სამწუხაროდ ჩვენი პოზიცია დაფიქსირდა. რა პოზიცია დააფიქსირეთ? მე და გადაჭი ველან ხედავდი ჩვენ ასაგებია. ყველა მხარე ჩვენ გულობას ხარეს ჯერ. უჯერ თქვენ შემოგვიმოს უსაჩერები. რაც შეეხება სამუშაოების შეჩერებას, რომელიც მესამე პირის მიმართ არის მიმართული. პირველი შემოგვიმოს ამ შემოგვიმოს, რომელიც სამართლებრივი ნორმაზეა უსაჩერო მხარე. ნორმალური საფელოთ მუხლი და პუნქტი ბატონო სამართლებრივი. ჯერ დაგვის ვალდებულება ჩვენ არ გვეკისრება. და სასამართლოსთვის ეს ფაქტი კარგად უნდა იყოს ცნობილი. ევროპული კონვენციის მე-6 მუხლის თანახმად სამართლებრივი არ ჯერ მე ქცევ პასუხს. ეს კითხვა არ უნდა დასვას სასამართლო. მუხლიც ვიცით, ნორმაც ვიცით და პუნქტიც ვიცით. რა თქმა უნდა, ეს არის იმის გამო, რომ ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსში არ არის ადმინისტრაციულად სპეციალური მუხლი და ეს არის არაორდინალური შემთხვევა, უნდა სასამართლო მიხელმძღვანელოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 198 მუხლი, რომელშიც მრავალი რამ არის გათვალისწინებული და რაც არ არის იმის თაობაზეც კანონის ანალოგიით უნდა მოხდეს. რა თქმა უნდა, მსჯელობა სასამართლოს მიერ, მაგრამ ის თქვენი მიერ გაჭერებული რომელი პუნქტა მუხლი, ეს სასამართლო მხარეს არ უნდა დაუსვას. ამის ვალდებულება მხარეს არ აქვს. თქვენ მოსამართლე იმით ბრძანდებით და ხელფას მაგაც იმით იხდით, მიხდით სახელმწიფო. აბა რომელ ნორმას უნდა ჩავჭერდეთ და თუ ისაა სამართალ პროცესის მიხედვით აყენებთ თქვენ შემოგულებას და ადმინისტრაციულის თუ ამის დაგვეყრედებას გეკითხებით. ჩვენ დასაბუთებული ვართ ჩემი მასში და ამის თაობაზე საპელაციო სასამართლოსაც ნამჟეთ. პუნქტის დასახელებას ჩვენ არ გვეკისრო ვალდებულება. ჩვენ რა თქმა უნდა ამჯერო გარდან არ არის კანონში პირდაპირ მესამე პირისთვის გარკვეული მოქმედების აკრძალოს ან თქვათ კომედების შეჩერებასთან დაკავშირებით, უნდა იყოს სასამართლო მომენტში, საქმეობა სამოქალაქო საპროცესო კოდექსის. უზრუნველყოფის თავი. რა თქმა უნდა, უზრუნველყოფის თავი. გასაგებია ეს გავიგეთ. ისმენ ხარეთ ვიბრუით. სამინისტროს იგი პოზიცია, რაც ის თავი და ჩვენ არ დაიქარ დაბოში როცა პროცესი მიმდინარეობს. დედაქალაქებთან დაკავშირებული ნამდვილ კანონებს რომ უსაჩერო მხარე სადავო და ინვესტორების კომპონენტურობა ნაწილის მაინც ის მიიღო და სახელმწიფო და ის თავაზეა საფრანგეთში. მეტიც რა არის ეს სხვა რაღაცა კეთილი და სამართალი შეიძლება თქვა და სპეციალისტების კომპონენტურობა საერთოდ ეს კომპონენტი და დაკავშირებული თანამდებობა სასამართლოსთვის ნაწილია და ის გამოიყენება რაც ამოდეა საბოლოო ეს ეს ის გამარჯვება რომ ობიექტი აღარ არსებობს არქეოლოგიური ობიექტი თვალდებით რომ არის შესაძლებელი
გაჩნდა მათემატიკური შედეგად ნახავდა და სტუდენტთა ის ფაქტი რომ დღესდღეობით არქეოლოგიური აღარ არსებობს და სპეციალისტების კომპეტენციაში ეჭვის შეტანის ნამდვილად არანაირი საფუძველი არ არსებობს ვინ უნდა ხალხად უმეინა ბამბაში და ნამდვილად კარგად იცის თუ რა ობიექტს იკვლევა ის და რა სწავლობა ცხარცის მანძილზე და მან ნათლად დაადასტურა რომ ობიექტი დღესდღეობით უკვე სრულად არის აღებული და დაშლილი. მეცნიერების კომპეტენცია იმიტომ დაბიდა აკეჩვის ხუეშ, რომ მათმოქმედებამ გამოიწვია ეს. იმიტომ ასი არსებობს. ისევე როგორც ექიმად გვარში ამოწმა და გამოკვლევა თუ არ ჩაატარა, ვერ დაასვამს დიაგნოზს, ისევე როგორც მაგალითად იურისტები გამოგვიტანონ ჩვენ მასალები და თქვა, ამ საქმიდან რამე გამოვა სამართლებრივად, რა შედეგი დაგება, როგორც თუ არ შეისწავლა ადამიანმა. ეხლა რაიმის ზემოდან დახედვა და კოლეგის გარეშე გაცხადება, რომ თვითონ ეს აკადემია აღარ არის და გამორიცხვა კატეგორია კატეგორიულად მეცნიერებს, ეს უკვე მისი ქმედება აყენებს არაკომპეტენტურობის ქვეშ იმ მეცნიერებს, რომლებიც ამას აცხადებენ. Thank you.